Ajá. Reindejar. Ajandeli. Vela Mogoga. Tura me guinda vantricept pizzit. That war moksos. Rebulot zizrit. Elitsiram shed. Shay war at Torres Tamses. Ubomni Persi. Shemogedri. Չեն գալսեոս գյուս չեմ մոգևլ է։ Աս նա։ Ետի էտիլ է դուգարս պատող չեմ մոգևլ է։ Մեր ոտարը կուգայլ է։ Մեր ունա մետխովա պիրվելիքշիրով է պերսոնաժի սախերիտ մոգումարդոտ գարացեմաշի մետքի մարա։ Հան կոշ կարոտա գիզախոտա խանվատոնի կախախոշեի ձլ։ Գյովիրո կախադա მსახიობის კუთხიდან ნათამაშები როლები, უკვე ნათამაშები როლებია. ხო? კი. თუ რჩები შენ რომელიღაცა გმირის სახეში და თუ აზროვნებაში თუ იმ გმირით ცხოვრობ მე, ხო? ეს უკვე სხვა თემაა არის და სხვა რამე იწება. მე ვცდილობ რომ არ დავრჩე ჩემი გმირების ტყავში, დავბრუნდე საკუთარ ტყავში და გავაგრძელო ის, რასაც ვაკეთებ. ამიტომ ჯობია რომ დავიძახო კახა. ეს ამისა ძალიან არ მოგწონთ, როცა ვინმე კოშკას გეძახეთ. არა, რო გითხრა რომ მაღიზიანებს, არ მაღიზიანებს ნამდვილად. მაგრამ ვიღაცებს გონიათ რომ კოშკა ვარ და ვсё, რა და სანამ კოშკა გავხდებოდი, მანამდე ვიყავი ლაერტი ბოლონიუსი. რა ვიცი მე, კრიმანჯულის პირველი ხმა და რავი რა თქოსი, ბევრი როლები არ მითამაშია სიმართლეს ვიტყვი, მაგრამ პრინციპი ისა რომ ვიყო ისე მე, ხო? მადლებს იმის უფლებას, რომ მამაღლა თქვა რომ არა ვარ, რა კროშკა რა. არც კოშკა, არც კროშკა და არც ის რა, ან კოშკა. ხო, მე ვარ კახა ბაკურაძე. რომელსაც ითამაშა ეს როლი რა და იმედია კიდევ ითამაშებ რაღაცებს რა. ეს ესე ვიტყვი, რომ საოცრად ძალიან მაგრად თამაშობთ იმ პერსონაჟს, რაც შექმნილია. საოცრად მაგარი სკოლა გამოვიარე არტისტობისა. და მაგიტომაც გამომივიდა ეგრე მაგრაც რა, იმიტომ რომ ჩვენ დროს იყო ძალიან მაგარი ინსტიტუტი, მაგარი პედაგოგებით და სკოლა, ქართული თეატრალური თუ კინემატოგრაფიული სკოლა იყო კარგი რა. და სერიოზული. მე მაგ მაგ ინსტიტუტის მეშვეობით ვიარე მთელი სოფლიო, ვიდრე და ქართული მსახიობები არ ჩამოواردებიან არაფრით, არც სკოლაში ბუდური და იმის არც არავის მაო შეგვეჯიბროს ვისაც უნდა რა. სახიობა არ არის შეჯიბრი რა, როგორც ესეთი რა, მაგრამ ნუ ჩვენ ქართველები ვარ და შეგვეძლო. თუ შეჯიბრი მომუნდება ვინმე შემაში. ბატონო რა. ნუ ახლა რომელი უფრო მაგარი იყო, ფრუნზიკა თუ მისა რა, ხე ბუბა. ორივე მაგარი იყო, ეგე ვერ იყო რა, რო არა. ხო? ჩვენ გვიყვარს ბუბა, იმათ უყვარს ფრუნზიკა. მაგრამ ორივე მაგარი იყო, იმიტომ რომ არტისტობას ეროვნება არ აქვს რა, რო იცოდეს რა. ივოთ Okay. ცხელ ძაღს თან მივიდეთ ახლა. მაგ გაინტერესებს ყველას რა. ეგ ძალიან ბანალური შეკითხვაა, როგორ მოხდით სერიალში რაღაცა და ზოგადად როგორი იყო ის? ბიჭო, ახალი ჩამოსული. სერიალზე რო ვისაუბრო. ახალი ჩამოსული ვარ. გერმანიაში ცხოვრობდი, ხო გითხარი ძაღა რა? დიდი ხანი ცხოვრობდი გერმანიაში, რა თეატრით მუშაობ, ვარც ასე შემდეგ. დაუბრუნდი, იმიტომ რომ თვალის ტრამვა ავიგიდე, გადაღებაზე თვალი ამომივარდა. штаты შემეჭო მის штаты ყალიბი ფეხი რა ნუ გამომივარდა მოკლედ ოპერაცია ამბავი ერთი მეორე და ერთლიანი ის ამახლოფია შვებულება მაქვს სარეაბილიტაციო მადლობა ხო პერიოდი და ერთი მეც მაგ მეტყველების კურსები გავიგე სახელი არა ალბათ ჩემთან ან ჩემ დასთან რა თქვენ თქვენ დას თამაშობს კიდე ცხენძახში თქვენ დას დია ხო ჩვენ რაღაცა ესეთი მართლმადიდებელი მსახიობები ვართ ეგე დაძმანი ცუდ რაღაცებს არ თამაშობს რა დაძმანი მარტო დაძმას თამაშობს ჰაჰა შეიძლება ჟღალებში არა ვიცოდი კაი დამთხევა მე არ ვიცოდი რომ მოვედი მაშინ მითხრა და გამახსენდა უცებაჟე ფრაზაც რომ რატო ქვეყანა არ დავაქციე პირველად ჯიბეში პლანი რომ უპოვე ეგეთი ხო. კარო იცოდე რა დღეში ვართ ახლა რა, იმიტომ რომ საში ორი პატარა ყავს. ისინი სუღურებენ ამ კოშკას რა, რა ვაროში, მაგრამ სხვანაირად ფილმში არსად ნარკოტიკი არ დომინირებს რა. თუ და თუ გაიხსენებ რა, ხო, მელიჩ რა თქ არსად ნარკოტიკს არს ვეწევი, არს ვიკეთებს.
არა, მხოლოდ ლაპარაკობს ამაზე და ისიც ვიღაცეებზე რა. ხო, ის რომ ეს ბიჭი ამის მომხარებელია, ჩემი გმირი, ხო? არ არის მაგის მომხარებელი. არა, მაგის მომხარებელი არა. მაგრამ ის რომ არ არის. მაშინ რაღაცა უნდა იყოს, ხო, ერთი სცენა მაინც, რომ მაგარ გაიმში რაღაცა იქ. მაგრამ ეგეთი სცენები არ არის ნამდვილად, არც ამოუჭრიათ რა. მოხდი როგორ ისე რომ ახალი ჩამოსული ვარ. იღებენ ამ ფილს, არ ვიცი რას იღებენ. ახალი ჩამოსული ვარ, არც გაგნებაში არ აღარ რა ხდება თბილისში. აგვისტოს თვეა. 20-ში ჩამოვედი და 25-ში თუ 27-ში მირეკავს საზა. ცხონებული, ჯერი ზაზა, ხო, რას აკეთებ? არაფერს, შენ რაღაცა მე ფილმს ვიღებ. ოკეი. მოხვალ, მოხვალ. ხო, საშიშ დომას. თან ექიმებისგან აკრძალული მაქვს რა, თვალის ტრავმა და ვერ მოძრავ. Ну, არ შეიძლება მოძრაობა, თორე როგორ ვერ მოძრავ. მე ვედი და გადამიღეს ეპიზოდში რა ეს პირველი ეპიზოდი არის რომ ჩამოყავს რა ქვია თენგიზ მოლოდინაში არ ვიცი რა აი ეხა და ეხა ეხა кошмар სიტყვი ვაფშე მე ვალეს რომ მოიგია და სულ ყველას რა ალბათ რა იმიტომ რომ არ გახსო ვაფშე არ მახსოვს ბიჭო არც ერთი რა სიძახი რა არ გახსო ხო არც ერთი ფრაზა აგეთყვი რასაც ვიძახი რა სერიალი თავისი არსით ხო არის ეგეთი ტიპი რა რომ არი მახსოვრებ, არი ზეპირებ, არ ყვებითან რა. მოვედით, ტექსტი დაგვირიგეს, იქვე დავისწავლე, დავიზეპირე, სცენა გავითამაშეთ, კარ მოეწონა რეჟისორს. მატორ, გადავიღეთ, ეგ არის, ეგ არის. შო და აღარ მახსოვს. კი ბატონო. აი ჩვენ მე ხა იმდეჯერ. იმ უფრო მაგარს გეტყვი რა, არც ერთი სცენა არ მახსოვს კი არა, რაღაცა სცენები მახსოვს, იმიტომ რომ მეორე ვივარჯიშე იქ იმ სცენის ის იმ სცენისთვის გამარტყილეს. ხო ჩხუბის სცენები რაღაცები მომემზადე მაგებისთვის, მაგრამ დანარჩენები არ მახსოვს, ბრატო, ესე მე რომ არ მისწავლია და თუ სერიალია რა. ხუწუჩი შევასრულეთ, ეს მე ეს მის ეს. და ვაფშე უფრო მაგარი ის რა არის? რომ რაზია ეს სერიალი ხუივოზნაით. მაგერა გაუტყდებათ. ეხა 40000 კაცი არის Facebook-ში არის ეგეთ გვერდი. 40000 კაცი. 40000 კაცი ვარ შეკრები. მე მაგას აქციელი, მაგრამ მაგრამ მკიდია ვაფშე ეგ ფილმი რაზია რა იმიტომ რომ მე იქ არავინ არ ვარ დო რეჟისორმა ეგ ფილმი არის რეჟისორი რას მითხრა ზაზამ ის გავაკეთე იქ ჩემი რაღაცეები არაფერი არ არის რა ჩემი რაღაცეების ნახოთ უგინათ უნდა მოხვიდეთ ჩემთან თეატრში მოხვიდეთ მოძრაობის თეატრში მოძრაობის თეატრში და მე განახეთ მე ვინა ვარ რა ესე რომ არც ერთხელ გადავახმოვანე ერთხელ და ამერიკა მოდი იქ რაღაცა მიიღო და მე ორი სიტყვა რაღაცა გადავახმოვანე არც ეგ არ მახსოვს ასეც თავიდან ბოლომდე სერიალი არ გაქვს არა არა იმიტომ რომ არა რა რაღაცა არ ვიცი ბიჭო არ ცხოვრობ შენ ესე რა როგორ სერიალებშია რა ეგრე ცხოვრობ მე ჩვენ ეგეც ვიდუხაზე დავდივართ რომ კარგად ცხოვრობთ რაღაცა და რევისები მასვია და ეგეც რაღაცა სინამდვილეში არ ცხოვრობთ ეგრეთო გაიხედეთ გამოიხედეთ რა დედა არ აყვავს ხო ნაგავს ვინ დაყარა ვინ მოჯვამდნენ აი ვინ ცხოვრობა სხვა ქალაქიდან ჩამოდიან ჯვავენ მიდია ჩვენ თვითონ ვიცი კი ბატონო ხო მაგრამ მე კი არა შენ ჩვენ კი არა თქვენ და თქვენ კი არა ამათმა და ფათეშორის ეგ ფილოსოფია აი ეგ ფილოსოფია აქვს სერი ეს ქართელი ხო აქვს სერი კი თავარი გმირი ზუსტად მაგ სიტყვებს იძახის მონოლოგის ახლა თქვენ ხო ეხა მე რასაც ვიცი ჩვენ თვითონ ვანგრევთ ყველაფერს ყველა ვიცით ეგა ხო და ხო ყველა ვიცით და მაინც რომ მაინც რომ აქ მაინც რომ დედას უთხნავთ იცი რა და იმიტომ რომ მე კი არა შენ ანგრევ, აი, მე დავანგრევ და შენ დაგაბრალებ. კი ბატონო. მაგალი დონის სახიობი ხარ, ძალიან ამაში ვარ. არა, მე რა უნდა მომივიდეს, სანამ მე უნდა მომივიდეს, აა. არა. მაგალი დონე. და ჩემი ყლის სახიობი ხარ, ესე იგი, რაღაც ფულია. აა, ვინ არის აქ მაგალი დონის სახიობი? ჩემი აზრით მაგალი დონის სახიობი. მე ასეობა მთელ სოფლიოში. მე ჩემ სუბიექტურად ზგეულობ. სახიობობა მთელ სოფლიოში არის ო, როგორია, შეძლებული ხალხის პროფესია რა. და ჩემს ქვეყანაში მსახიობობა არის ღარიბი ტიპების მოწოდება. ეგ პროფესია არ არის. მოწოდება მსახიობობა შენი. ხო, ან ძაღლი მსახიობი ხარ რა. მაგრამ მე ვასებით ბატონო. ძაღლი. ეხა მოხვდება კვილებში, ხო?
რატო? აბა რას ნიშნავს ძალიან მეოცები? აი ძალიან მეოცები, აი აბა ეს მეოცე, აი ის რო გამეკეთე, აი რატო ჩავის, მაინდა მაინც ვარდისფერი საროჩკა დღეს. ამან დაგაბნია, ხო? ლუდი მე დავლეო რა. იბატონო, სასწაულს. აი ეგეთ რა ლუდი და დალიეთ რა თქვენს რა. ბიჭო, გავიზარდე ეგეთ ტიპებთან ერთად, როგორც ყველა ნორმალური თბილისელი. ეგ რომ უნდა მეკითხათ, მაგრამ თუ არანორმალური თბილისელი, თუ ხო კუჩური მენტალიტეტის გამოცდილება ასე რომ მენტალიტეტის მატარებლები ვართ, ჩვენ სუ ყველა. ვინც ცხოვრობს ქუჩაში და ვინც არ ცხოვრობს ქუჩაში, даже ისინიც კი. გოგოებიც და ბიჭებიც, იმიტომ რომ ყველას აყავს სახში ერთი ბიძა, ან ბიძაშვილი, ან ძმა, რომელიც არის ეგ. ესაც რა, თუ სულ ყველა ერთად არა რა. ხო, თითო ყველას აყავს ეგ სახში რა, სოგან ბერს, მაგრამ ერთი აუცილებლად არის რა. იმიტომ რომ მაშინ ეგეთი დრო იყო რა. ჩვენ რო პატარები ვიყავით, იყო სხვა დრო, ჩემო კარგებო რა. ეხა არის ტოტალურად სხვა დრო რა. თქვენ ეხა ხართ მე რო გიყურებთ, როგორ გაცვიათ, როგორ დადიხართ, ასე შემდეგ. ეგრე არ იყო ვაფშე რა. იმიტომ რომ ყველას ერთნაირად გვეცვა. იმიტომ რომ სულ სამი სორტის ფეხსაცმელი იყიდებოდა თავისი ორი სორტის ბიჯაკით. და ჟუაჩკები არ იყო. და ჯინსები ვისაც ეცვა. და ის ისო რამოდენიმე ადგილას იყო. ძალიან საშიშროების ქვეშ იყო. იცი როგორი ჯინსები ეცვათ? შიგნიდან რომისროკებო. სერპი მოლოდი ხო? ბეჭედი ერთხარო კომუნისტებისა ამბავე. ამას უნდა ეცოს. მე და შენ დაგვიჭერდნენ. ზაზაზე მინდა რომ გითხო. აბა ზაზა. ურუშაც. აბა ზაზა. ეგეთქვით რომ დამირეკავა. თით ყველა მსახიობმა ვინ ჩავწერე, ყველა ამბობს რომ მე ზაზა დამირეკავა, რაღაცას ვირებ, მოდი ზაზა დამირეკავა. ან ყველა თითქმის ყველა პერსონაჟზე ისო. არა, მოდი მე შეესანად გეტყვი. რა მე დამირეკა ლია გოგელია. ეს არის მისი ასისტენტი არის. და ჩემი ოჯახის მაგარი ახლობელი ლია. კოშკას როლზე სხვა მსახიობი ხარც ხონდია წარდგენილი არა? აზრზე არა ვარ, ბრაზეს. მივედი, სურათები გადამიღეს, როგორც მესვა. კარგად გაცვიო, მითხრეს, ხო? მეთქი დაიმახსოვრეს, იმიტომ რომ მე ხვალე გამოვიშვი და ამასე რაღაცა გადაღება დამინიშნეს, მივედი ვერაზე. მანქანაში ჩავხდით, მივადეკით, კაკუნი, ჩამოდი კოშკა ვარ, ჩამოვიდა ფული მოჯუ შებოზო. არაკონდა რა, არაკონდა. აი რაღაცა ტექსტი. ეს მახსოვს, იმიტომ რომ მაგას მე უხერხულებოდა ბაბუასთან, ამ ხელაკაცი თან ცნობილი მსახიობი ხვაზერა თარში უწე, აი ესეთი არა, მაგრამ ნუ არტისტობას ასაკიც არა, თუ ისოდე. ხო, აბა ხო არ დავაბარ. ინგის მელოდი მაგარი კაცი დაკესახიობია. ხო, სერიოზულესე. სუ პოლიციელები ერთ დათამაშე, ვიცით? სუ თუ რა, აი ყველაზე ბევრი თუ რა მეუბნები. სატელევიზიო მხატვრული ფილმები, კაცო, რა სატელევიზიო ფილმები სად იყო? ხო, სატელევიზიო იმასაა. ეს ახლა ხარ გაბლატავებული. მე ბატარა საკუთარი ტელევიზია და იმასაც ჩემ გოგოსაც და შენს და იმ თავიანთი ტელევიზიები დადიხართ. სად იყო? ორი არხი ქონდა, ძგიბ ძგიბ. და გზელებო. ეს კლაპები უნდა ჩავსვა. ვიცით ჩაგისვა პრობლემა. ეს ძალიან ის არის დამთრგუნელი კლაპი აქვს. ის არ გვაქვს ფული. რა ფულის ესე მაგ ამოჭერე და გააკეთე რა. ხელმარჯვე არა, ყოველ არის. ხელმარჯვე კაცი მყავს, მაგრამ ზარმაც. მე რა ხოდავს? მოსაწევი. მე რომ მოაწევინეთ და გამოჭრის ორ წამში, თო რა თქმა უნდა ამას მეორე ლაივა. არ ვიფიქრებ მაგის გამოჭედაზე და რა უნდა გამოჭერე, თუ ძმა. ხე უნდა ვიცად. ხო, სანამ ხელები არ მოკწდება, არ მოისურვე. არ თვა იმ ხელაზე ურტყავ, რომ არ გსკივა, ძო. მეოთხე სეზონი. აი ხელები შენია რა. მე ჩემი ხელები მაქვს, სადაც თითები მაგლია, ძმა, ეგრე არ არის, იმიტომ ვიზახი ამას. ჰაერში არ ვლაპარაკობ. ვაფშე ჰაერში არ ვლაპარაკობ, რა, იმიტომ რომ დრო ისედაც არა გვაქვს. იმდენად ცოტა გვაქვს, დაიმახსოვროთ ეს რა. თქვენთან დრო ეხა ნელამედის რა და ჩემთან ხო დღე და ღამე ისე სწრაფად მიდის, რომ ვერ გაიგებ რა, იმიტომ რომ ასაკი აკეთებს მაგას. რა პერიოდის მერე ხდება? ეგ სადღაც 55 წლის მერე იწყება რა. იწყებ დროის შეგრძნებას, როგორ გარბის დრო. იმიტომ რომ ჩემი შვილები უკვე იმ ხელები არიანო, თითქოს გუშინ, აი გუშინ გაჩნდნენ რა.
მარა არათო 40 წელი გავიდა. ბოლოს 3 წელია მაქ ეგ შეგზნება და ძალიან მეშინია რომ 45 წელი. ჯერ ადრეა, ჯერ ადრეა რა. აი კონი ვერაფერს ვერ ვასწრებ. ზედა მთვარე ერთად არის ასე ჩვენთვის. როიცოდე. შენ ვერ ხედავ უბრალოდ ამას რა. და ხან ხედავ და ხან არა, მაგრამ ერთად არის რა. არ ზღამდება და არ სტენდება რა. დრო არ არსებობს ბავშვებო. საათი ერთადერთი ყველაზე მაგარი გამოგონება ადამიანებისა, რაც მოვიგონეთ. ადამიანებს არის საათი. ყველა დანარჩენი გამოგონება არის ყლეობა. დროისა. დროსა იმიტომ რომ ანგრევს, ამტრევს, ამსხურევს, ვიგონებთ როგორ გაუფრინდეთ და მერე ვიგონებთ როგორ ჩამოვაგდეთ. ვიგონებთ როგორ ავაფეთქოთ და ვიგონებთ მერე როგორ ვერ აგვაფეთქონ. აი, როგორ დავისვათ თავი. მე მოვიგონეთ როგორ ვერ აგვაფეთქონ. მე მოვიგონეთ როგორ უნდა ავაფეთქოთ ის, როგორ ვერ უნდა ააფეთქო ის. რომელიც არ ფეთქდება. აი, ის და ამ ძრევაშია მთელი სამყარო, ბიჭო. და ყველაზე თესლი არის საათი. ხო? და ყველაზე მაგარი და მშვიდობიანი და ჯიგარი არის საათი რა. შევთან ხვდებით და იმ საათზე შევხვდებით ერთმანეთს. ხო? თუმცა ჩვენ ჩვენ ხო, ეგეც მაგარი გვყიდია, იმიტომ რომ რომელზე შევთანხმდით და რომელზე შევხვდით. და მაგარ ქვეყანაში ცხოვრობს. აბა. გამიმარჯოს კიდევ. Telling Sofio. შეთანხმდა იმაზე, რომ არსებობს სარტყელები დროის ზონები, ხო ესე თქვა? ლონდონიდან იწყება. ყველა შეეთანხმდა, რომ 12 და 0 არის ერთი და იგივე, ოღონდ 0 არის ეს ღამე, ანუ რომ 24 საათი რო შესრულდება, ხდება 0-დება. და ისევ ახლიდან, ხო? 24 საათს რო გაივლის 0-დება. შუაში არის ხო შუა დღე, იწყება 12 საათი. ჩვენ ვართ თბილისში. ეს არის ორის ნახევარი. ჯერ შუადღე არ დამდგარა თბილისში. შუადღე ჩვენთან დადგება საათ ნახევარში, 3 საათზე. და გაგრძელდება 4 საათამდე. იმიტომ რომ ქართული შუადღე არის 3-დან 4-მდე. და მსოფლიოს შუადღე არის 12 საათზე, ეს დედამოწმული. შუბის ტარზეო, ესე ქვია ინდიელებიც ეგრე იზახოდნენ. და ჩვენებიც ეგ, ხო? მზერო შუბის ტარზს გაუსწორდება. ესე იგი შუადღე რო შესრულდება. თუ და ასე რავი რა რამდენი ფრაზა მოვიმე. აბა 12 საათზე დიდი კაც დაურეკე და დილამშვიდობის როგორ ახართ მეთქი რაღაცე. ხო რა დილამშვიდობის, ბიჭო. დილა არის მზე რო ამოდის. აი თავს რო ამოყოს, ხო? აი პირველი სხივებს ეძახიან დილის საარს. ხო? და როგორც კი ეს სხივები გაყვითლდება, უკვე რიჟრაჟია. როგორც კი ამოყვს გათენდა რა და დილა. არა! დილა არის 12 შუადღისას. ხო? დილა. თეატრალური დილა არის 11 საათზე. ხო, რეპეტიციაზე უნდა იყო წესით. როდესაც აგვეგრევენ 11 საათზე, პირველის ნახევარზე ყველანი ადგილზეა და ვიღაცა აგვიანებს როგორ ისე რომ აუ ვერ მოვედი რა ჩემ და ჩვენ ბოდიშით რომ ჩვენ ადრე მოვედით. საცობია. ყველგან ეგრე არ არის ბრაზე ეს და ყველაფერში ეგრე არ არის. დრო განამ სახიობები ვართ მარტო გამორჩეული ამ ამბავში. დროს ვერ აგზნობთ ისე რატო? იმიტომ რომ არ არსებობს ეს დრო რა. და რას გვაქვს დრო ეგ აგვაქვს. პანტაპუნტის გარბიან ჩემ ხელები ბიჭო არ ისე დროს არა. მე თქო თუ ზახა ბებერი ვარ რა. მაგრამ სინამდვილეში ბებერი აგზნობ ამას რა რომ ბებერი ვარ. ერთმა მითხრა რომ შენ ბებერი კი არა ხარო შენ ზროსი ხარ. ზროსი ხარ. და მე გამახსენ და ბავშვობაში ზროსლები რო. ზროსლი ხალხი. მე ვარ ახლა ვა და ვაფშე არ ვარ ეგეთი ქალი ვა. ზროსლი. ნუ ალბათ ვარ, იმიტომ რომ შვილიშვილი მყავს და ვიცი უკვე როგორ რათვალებით მიყურებენ. და ასე შემდეგ და აღარ მაქვს უფლება რომ რაღაცა ხვდები, იმიტომ რომ ვიწყვი რაღაცას, ის იმას იზავს და ისევ ჩემი გადასახდები გახდება. და არ შევიქნებით. და ბავშვს ეგონება რომ ბაბო გაიუთხრა და ამდროს ბაბუ აყლიარა. ხო,
იმიტომ რომ ადა წესები რომელსაც ჩვენ ვატარებს და ესე გიჟებივით ვიცავთ და იმ ამავე დროს ვარღვევთ ისე რომ არავინ არ გაიგოს რომ ადა წესი დავარღვიე ეს ვიცი ვინც გაგვიგზავნა მე მაგის დედა შევეცირა და ხო ეხა ჩემი ჯერია რა და ჩემ ხელების ჯერია რა მარტივად ეხა ახალი წესები მოდის არ დაიცავ დაგეძრება რა იმიტომ კი არა რომ მე ვთქვი იმიტომ რომ სორი ეგრე არა ხო აი ეგ არის მთელი ამბავი რა და არის წესები რომელიც აღარ უარდა რა გადასაგები მოსაშორებელი რა რო აღარ იცნევ ხო კარგია მოგწოს გიყვარს ვერ აგდებ იმიტომ რომ კარგა ხანს გატარა ბევრი აღასა მაგრად მოგეხმარა ისეთებში არა სამ გამოდ ყველაფერი არ შემა და სახე არ დაკარგა კაიე მარა ძირები დაუცდა რა ჩარლის ფეხსაცმელებია ბიჭო ეგეთი და დევსი მაშინ ეგ ფეხსაცმელები დადეთ ვიტრ განჯინაში რაღაცაში რომ უყურო ხოლმე როგორ გატარა ხო არა და ახალი რა ახალი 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 იმიტომ რომ ძველი ძველდება თუმცა აქვე უნდა აღნიშნოთ რომ არის წესი რომელიც არასდროს არ იცვლება რა და ეს არის სიყვარულის წესი ეს ვიცი მეგობრობის წესი დედმამიშვილობის წესი ოჯახის წესი ძმაკაცობის წესი რომელსაც არ ჭირდება შეცვლა არ ჭირდება კიტინი და არ ჭირდება რაღაცა რა. აპდეიტი. ხო. იმიტომ რომ თუმცა არის მაგაცების მაგაცებსაც ეშლება. და საერთოდ ყველას ეშლება რა. და იმიტომ რომ შემიშალა ამის გულისთვის ერთმანეთი უნდა ხოცოთ. შეცდომებსაც ხო გააჩნიათო. რისი გულისთვის ხოცავთ, რას ვედავებით ერთმანეთს? ვიცით? თუ რამე გვინდა ვამტკიცებთ ფიცით და თუ არ მოგწონს ვღებულობთ ზიზღით. რას ვედავებით ერთმანეთს? ვიცით? თუ რამე გვინდა ვღებულობთ ფიცით, რომ რაღაც ვიცით და ვიცით? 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 ან თუ ვიცით, მაშინ რას ვგევართ? რას აგავს ეს ყველაფერი? აღიარება გვიჭირს. ჩვენ არ გვევასება აღიარება, რომ მე შემეშალა. იმიტომ რომ ჩვენ არ გვეშლება, ძმა. ყველაფეხის ნაბიჯზე შეცდომებს უშვებთ. მე ამას რო ვიძახი, საკუთარ თავსაც მივაგინე, ვინმეს კონკრეტულს არა რა. და თუ რამეს ვიძახი, ვიძახი იქიდან, რომ მეც მეხება ეს. მე აქედან ვიძახი, რომ ეს თქვენ გეხებათ, ვინ ჩემი ყეხა, რომ მაგის უფლებას აძლევ თავს, რომ იქიდან აქეთ გვასავლი ჭკუას. ჯერ შენ თვითონ არ გააკუო და ჩვენც არ გავაკუებთ. მოდი. არა? მოდი. მოდი ჯერ. რას ნიშნავს? რას ნიშნავს ეს ყველაფერი, შვილებო? სამცხო საით მივდივართ. რა გვინდა? მთელი ქვეყანა ანძრებს. მთელი ქვეყანა, დიდი ან პატარიანა. ერთიანობა არა გვაქვს. იმიტომ რომ 20 წლის უკან ერთმანეთი დავჭამეთ 4-ჯერ. თქვენ მაშინ პატარები იყავით. ჩემი თაობის იმედია რა. და ერია, ხო, თქვენ არა, ძმაო, თქვენ პატარები იყავით. ანუ ეხლა ჩვენი თაობის იმედი არ გაქვს? როგორ არა, ერთადერთი იმედი თქვენ ახლა, თქვენ ხო არ ანძრებთ, ბიჭო. რა სქვია? ფაიზახს ვიზახებ, მეგო. ფაიზახს ვიზახებ, ბიჭო. მე აღფერფერობა არ მჩვევია რა. ძალიან. არასდროს არ მჩვევია და არც ახლა რა. და თქვენ თუ ამას ყველას აჩვენებთ, მაშინ ყველამ ნახოს მე როგორ ფიქრობ რა. იმიტომ რომ მე ესე ვფიქრობ.
არა უნდა ნახოს და ეგეთი თეატრი მაქვს და ეგეთი ხოდი ვფიქრობ თქვენ ა სწორია ეგეთი ხოდი ვფიქრობ მე ძველებურად ვცხოვრობ ჯერ იმიტომ რომ სამწუხაროდ ჩემ დროს არ იყო ეს ჩემ დროს ისიც ამ ხელაკოვის ხონდა ჩვენ რა ქვია პულტი ხონდა და ტენის თამაშობდით ეს დინ დინ წეტილი რომ დადიოდა და ხოცავდით ერთმანეთს არა ჩემი ჯერი არა ჩემი ჯერი აი ამ ხელა პულტი იყო ბიჭო ქვის ხანაში აი ხო გამოქვაბულის კომპიუტერი მქონდა და მე როგორ დაიხვეწა და მე როგორ დაიხვეწა მე სა დავწtildeცი ну багаძირო შემოვიდა განსუთეს კორსაცოი მუთფინსო გაჩვენებდა აი ეგ იყო ვა და ჩემი კომპიუტერობა დამთავრდა იმიტომ რომ უკვე ინსტიტუტი და უკვე დავიდა და ინსტიტუტში ჩავაბარე თუ არა გასტროლები და გასტროლებიდან 2 წელი დავარწი პლამეტას ცეკვა თამაშით ვიყავი ყველგან ასე ვიყო ვითამაშე ყველასთან ერთად ვითამაშე ყველაზე მაგარ სცენებზე მარტო არა კიდე ხუთ ქართველთან ერთად მე ერთ-ერთი მათ შორის. ერთი ამერიკაში ცხოვრობს, ერთი გერმანიაში ცხოვრობს, ერთი ავსტრალიაში. ვინები არიან? ვინები არიან ქართველები? სახელები და გვარები მიხარით რა. მაგ ქართველების ვისთან ერთად ორჯერ შევიდა. ამერიკაში ცხოვრობს პაატა ციქურიშვილი, აი ყაოსენი. ყახი სადაც იყო ჩასული სათამაშო, სპექტაკლის სათამაშოთ. ხო. ყავსაძე, ამერიკაში რო ითამაშა პაატა ციქურიშვილი, ჩემი ძმა და მეგობარი, ერთად ვიყავით სულ. ლაშაონიანი გერმანიაში ცხოვრობს, ლევან კურტანიძე გერმანიაში ცხოვრობს, ინგა სარალიძე ცხოვრობს ნიცაში, აქტივისტად. თქვენ ხართ? აი გოგო ძალიან. თქვენ რატო ხართ საქართველოში? ბიჭო. ამათი დედა უნდა მოკ. მაგ მუღამზე დარჩი? არა, არა, გითხარი წაღან რა, გასოს ამ ტრავმა ავიგიდე მე ხო და მომიწია დაბუნება. ერთი წლიანი ექიმებმა ამიგზავნეს რა, არ შეიძლება რა, თვალის ტრავმა არის სერიოზული ძები რა, თვალის შინს გაუფრთხილდება, გასოს ეგეთი გასოს. და ახლა, კაროში მოკლეთ რა, ბევრი რამის კეთება არ შეიძლება, ცეკვა თამაში ხო მით უმეტეს რა და ერთი ახლა კისერზე ვერ დავაჯდებოდი რა, თელსასტავს რა. იქ არაფერს არ აკეთებ, ეგეთი რამე არ არის. რა თქმა უნდა, უმაღლეს ილიაში როცა თამაშობ. ეს შესვენება ჰქონდათ და ერთიანი შესვენება მქონდა რა და მე დღე წავალ სახში რა, იმიტომ რომ კარგი არ ყოფილიო სახში რა. ეგ აღარც აქ. ბავშვები რომ გამიშნე, გასტროლებზე ვიღავე ბიჭო. შვილები. ხო, სუ, თელი ცხოვრება, ვიცხოვრე გასტროლებზე. და ასეთი შვილის დაბადებას არ დასწრები ხარ? გასტროლზე იყავი. გასტროლი გაიარა, მაგრამ ხო, იმიტომ რომ მე თეატრს გასვლა რა. იმიტომ რომ მე თეატრში გამაჩინეს რა. ეთყობა ახლა რა. მე დედამ და ჩემი დედაც და მამას სახიობები არიან, ზუსტად ისეთივე მოხეტილი როგორც მე. გამაჩინეს პირველ აუდიტორიაში, თეატრალურ ინსტიტუტის. ჩემი და გააჩინეს სცენაზე. მე სცენაზე რა, უბრალოდ იქ ეს სხვა სცენაზე. დედა ჩემი ხართო ფეგუძმე ცეკვადა და მღეროდა და უკრავდა და რეპეტიციობდა. და ჩვენ ექიმები ვერ გამოვედით რა, ჩვენ გამოვედით მსახიობები რა, იმიტომ რომ დედის მუსლიდან მოვდივართ ეგრე რა. მამას იქვე იყო. ხო, ეხა ჩვენი ჯერი მოვიდა რა. ბევრი ვიმეცადინა იმისთვის, რომ საკუთარი თეატრი მქონოდა. ოჯახი. შენ თუ ოჯახს არისო. შენ ქვეყანას ვერ დაიცავ რა. ვერც კაკუსამ და ვერც ვერავინ. მაზმიაშვილმა დაიცვა, იცი? 100 წლის უკან გენერალმა მაზმიაშვილმა სამი ომი მოიგო, ზუსტად 100 წლის უკან. და კაკუსა ნერვიულად სვავდა ვისკის. ბურბონში მაშინ რა. მარსელში. პარიზში არ ყოფილა. მარსელში. მარსელში, ბრატ. იმიტომ რომ ყველაზე პრესტიჟული ქალაქია. მე ჩავიდნენ თუ რა ეგრევე დააყენეს ბალაჟენია მთელ მარსელში რა ვიღაც საქართველოსები. და ყველაზე ხარ ის როდენ გიჟები. ოჯახი თუ არ გიყვარს ქვეყანას ეს ვერ შეიყვარებ. არ ვერჩი ხარ რა მე ძალიან უხეშად გამომდის ეს რა მაგრამ ნუ ფაქ იცი რა რე კაკუსა გმირია და კაკუსას სახე ჩვენ 200 ლარიან კუპიურაზე ვარ ბიჭო. 100 ლარიან კუპიურაზე არის თამარ მეფე.
ორას ლარიან კუპიურაზე არის კაკუსა და მანეთიანზე არის ფიროსმანი და ეგ მანეთიანი აღარ არსებობს. იმიტომ რომ ფიროსმანია. იმ დღეს იყო აქ ერთი ჰოლანდიელი ტიპი იყო რა. თავის გოგოსთან ერთად და კარეც სვავს რამე და ტიპი გვეუბნება რომ თქვენი გმირები მითხარეთო ვინ იყვნენო რა. და თქვენი გმირები ვინ იყვნენო რა. და ჩვენ რა თქმა უნდა ერეკლე გიორგი გორგასა ყვაძღა ჩვენი გმირები დავითი და ნუ მოვჩით რაღაცა ერთი მე თქვი ერთი შენ თქვი ყველა მოვთქვით რა რა რამდენიცა თითო ყველას გაგახსენდა თითო თითო ყველა მოვთქვით და ეხა ჰოლანდიელი ჟერია რა შენ გითხარი მე თქვი ეხა შენი გმირები ჩვენ გითხარით რა ჩვენმა ნათქვამა იმის არაფერი არის არ მოახდინა რაღაცა რომ აა ვიღაცას იცნობდა გაგონილი კონდა ჩემი ფეხები ვაფშე აზე არ იყო რა და ტიპი გასმეულება სი ჩვენი გმირი არის ვან გოგიო და ჩვენ ჩავიჯეთ უსვას ე იმიტომ რომ ვაფშე სხვა მიმართულებაზე ვლაპარაკობდით რა იმიტომ რომ თუ ვან გოგია გმირი აბა მაშინ ჩვენი ნიკალა ვინ არის ენიკანს მილი არა დი ელენე ახვლედიანი ვინ არის გიაშვილი ვინ არის სასხალაერად აგეკვით ხო ეს საათია არა ჩვენ ქართველები ვართ რა და ჩვენთვის გმირობა არის რა აი არის რა სამშობლოსთვის თავს რომ მოვიდა ასკას შიოშე ვარდები და რაღაცას რომ დაახადა ეს არ არის სამშობლოსთვის რომ თავს იკლავდო და ვირა განვითარების რომელ საფეხურზე ვართ? როცა მხატრობა არის კლეობა და მკვლელობა არის გმირობა. როცა სიყვარული არის არაფერი და შურისძიება არის ადათი და წესი. და ქრისტიანობის კვაკუთხედი არის პატიება, შულებო. და თუ არ შეგიძლია რომ აპატიო შე ანტიპატიურო შენ. და ჩვენ არ შეგვიძლია რომ აპატიოთ, რომ არ ჩვენ არ შეგვიძლია რომ აპატიოთ. იმიტომ რომ ჩვენ არ გვასწავლიან მაგას ბავშვობიდან. რომ უნდა აპატიო. ჩვენ ისინას გვასწავლიან. რამის რომ დაეჯახება ბაღანა და ტილს დაიწყებს. გალახე, გალახე. გალახე ჩაარტყი ხო ეს კანი გალახე როგორ გაგიდეთ მაგანა ჯოჯა ხო მე იატაკი გალახე მე მაგიდა გალახე მე შკაფი გა მე გაიზარდა ეს ჩემისა გაიგე ეგეთი ხუმრობა რო გაიზარდა შკაფის გალახული ყავს მასივარის ქვაბიც სკამებიც და კარებიც და ვინ დარჩა გასალახი სახში ეს რეაქცია რაზე გაქვს რო გეთკინა უნდა გალახო. ხო მირა ქვეცნობიერ აი შეუცნობლად გვასწავლეს ერთმანეთის ზემატყება, ბიჭო. კარგი სპორტია ესე რა. ყოველთ არ დაიჩაგრები რა. მაგრამ იცი კიდე რა გასწავლეს მაგასთან ერთად, რომ შენიანებს არ უნდა ერჩოდეო რა. და მე ეს ხმამალა გავაჟღერებ რა თუ არ მოჭდი გაასურს რა. რომ ქართველებო, ქართველები არ მოკლას. რაც არ უნდა დაგიშოვოს. ისავლეთ პატიები. ჩვენ ერთმანეთის დახოცვა. იცოდე რომ გადაშენების თოლფასი არა. ასე რომ ქართველებო, ერთმანეთი არ მოკლათ. შეგიძლია გალახო. მაგრამ არ მოკლა. იმიტომ რომ ხვალდილას ვინანებს რომ ისინი აღარ აყვანან გვერდით. ისე ცოტანი ვართ. დანარჩენს მიხვდით. წერან როგორც დავიწყდი გასოს რომ მსახიობობა არ არის ერთი კონკრეტული პროფესია. მსახიობობა არის პროფესიების ერთობლიობა.
და ერთ კონკრეტულ პერსონაჟში არ უნდა ჩარჩი ადამიანი. არავით არ შემთხვევაში, თორე შენი მსახიობობა დამთავრდა რა. და აი, იცი როგორ არის? მსახიობობა თუ დამთავრდა, ესე იგი ცხოვრებაც დამთავრდა. მსახიობის ცხოვრება. და მსახიობის ცხოვრება. მე კიდე გეტყვი რა, რომ მსახიობს წაღი გითხარი, რომ მსახიობას არ აქვს ეროვნება და ნაციონალობა, მსახიობას არ აქვს ასაკი. რა ასაკში ხარ? იმ ასაკის როლებს თამაშობ. მარტივი და გენიერი. ძალიან მარტივია. ესეთი კარგი პროფესია არ არსებობს. და მინდა ყველა მიცოდეს რა, რომ თეატრი, იმიტომ რომ მე თეატრის კაცი ვარ რა. თეატრი არის ერთადერთი ადგილი, სადაც არიტყუებიან. აი ესე დავამთავრებდი მე ამას რა. მე ვარ მოძრაობის თეატრიდან და იმ მოძრავეთ თეატრისკენ. მოძრაობის თეატრზე გადავიდეთ. დავაი. მოძრაობის თეატრის YouTube არხზე მინდა რომ გითხოთ. ჩვენს YouTube არხი ვარ. ბიჭო, რაღაცა ეხლა ვქოქავთ ამ იმას YouTube არხს. სიმართლეს გეტყვი, აქამდე ვერ მოვიცალე, იმიტომ რომ ვერ მოვიცალე. არც ერთ თეატრს არ აქვს YouTube არხი. ეხლა რომ ჩაწეროთ დასერჩოთ თქვენ, მესხიშვილის თეატრი, შოთა რუსთაველის სახელობის თეატრი, მუსკომედიის თეატრი, არც ერთ თეატრს არ აქვს YouTube არხი. მომეხმარეთ. ეს ძალიან ცუდი. მომეხმარეთ. დიჯიტალი, ან დიჯიტალში გადადის ყველაფერი, IP-ზე გადადის ყველაფერი. რადგანეს? მე ეხლა თქვით რომ აპდეიტი გაკეთდა ყველაფრის და კეთდება აპდეიტი რა და ძალიან გამიხარდა. ძალიან გამისწორდა რომ პირველ რიგში TikTok-ზე გნახეთ. YouTube-ზე გნახეთ. და მოძრაობის თეატრი ნახე რა, ინგლისებს გადართავს ციფრზე. იმიტომ რომ 100 კაციანი დარბაზი მაქვს, რეგულაცია მაგრამ უფლებას რომ 40 კაცი შემოუშვა. ხო? მოკლედ. YouTube-ზე მაქვს შანსი რომ მოაგროვო 3-4 მილიონი ნახვა და ამან თვეში დამიწეროს 100-დან 1200 დოლარამდე. ვისაც მე $1000 ხო არის 3000 დოლარი? კი, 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 კი. ჩემთვის ეს ციფრები რაც თქვი საკმარისია იმისთვის, რომ აკაურობა შევინახო რა. მე არ მჭირდება მეტი ფული. მე არ მჭირდება მილიონები რა. მე მჭირდება აუცილებელი მინიმუმი. კაკაურობის შენახვა და საყვარელი საქმის კეთება. როგორც ყველას. მე მარტო არა ვარ და მე განსაკუთრებული არა ვარ, რა მინდა რომ იცოდეთ. ჩემ ფანებსაც მინდა რა, რომ გადავცე და ვუთხარ რა. მე განსაკუთრებული არა ვარ. მე ჩვეულებრივი თბილისელი ბიჭი ვარ. მოძრაობის თეატრი ოდის დაარსდა ბატონო. თუ არ გჯერათ შემამოწმეთ რა. ამას ვიზახით სრული სერიოზულობით, დედასფისა ვარ და. იმიტომ რომ ყველაფერს რასაც ვთამაშობ თუ გამოსახიერებ ეს ჩემია და ჩემთან ერთად არის რა. და ნაწილია ჩემი რა. მაგრამ ეს ის იყოს. მაგრამ მე ამეებით არ ცხოვრობ. მე ვცხოვრობ ჩემი ცხოვრებით. და ჩემი ცხოვრება არის თეატრი. თუ იცის ვინმე ხო გაიგო რა და თუ არ იცის გაიგოს. შეიძლება გადავდივარ. რომელ წელს დაარსდა მოძრაობის თეატრი? 2001-ში. 2000 აგვისტოში ჩამოვედით ხო გიხსარე. მე დავიწყე მუშაობა მომაწყეს. მაშინ ახალი დასრელი იყო კულტურის ინსტიტუტი. ხო, სამ თეატრალური და კულტურა. მე ხა ისევ ერთი და იგივეა ეს, გაერთიანება. თეატრისა და კულტურის. იმიტომ რომ ყველა პედაგოგი აქედან მაგიოდა იქ. მე ისიან და სუერთლი ვარ, ბიჭო. ცოტანი ვართ ქართველები. ისე ცოტანი ვართ, რომ პროფესიებში კიდე უფრო ცოტანი ვართ. ხმებით? სად გიჭირს? ხო რამდენი ვართ? მაგრამ აი პროფესიები რო ავიღოთ, იქ კიდე უფრო ცოტანი ვართ. კიდე ექიმები, კიდე მსახიობები, კიდე ინჟინრები. კინდა არ ვიცი მე. ბიჭო, თავის საქმეს არაკეთებს. აა ბიჭო. თავი დავანებოთ ვინ რას
აკეთებს. ვთქვათ ის რა დღეში ვართ. რისი ბრალია? ვისი ბრალია? ეს მე და შენი გასარჩევი არ არის. ჩვენ შეგვიძლია მხოლოდ კომენტარი გავაკეთოთ ერთი თქვენი დედას. და ისინი იქიდან შემოგვითვლიან თქვენის. ხო, იმიტომ რომ ფაქტი სახეზე გვაქვს რა, მაგრამ თუ მიყვებით იმ ამბავს, რომ საით მივდივართ, ვერ საითაც ვერ მივდივართ, ჩემო კარხო, იმიტომ რომ ოსტატები, რომლებიც მართლა მართავენ საქმეებს, არიან ერთ ხელზე ეტევა რა. ჩვენს ქვეყანაში ოსტატების სიმცირეა, ბიჭო. და თუ არსებობს, კაცი შვილმა არ იცის, რომ ოსტატია და ექცევიან როგორც ყველა ფერშიკს. ყველაფრის მუშა. ყველაფერს ვიზო, ბატონო, დავხვედავ, დავრეცხავ, გავასუფთავებ. ჩაარა ჩვენ საზოგადოებაში დაჟეს ტერმინი ჩამოყალიბდა, ბატონო, გახ. ყველაფერჩიკი. ტერმინი ჩამოყალიბდა, რომელსაც აი ნათესაუზი აღიძლია. ყველაფერჩიკია, გასა. ახლა მომისმინე, საწესი არის ქართული, ყველაფერ და ჩიკი არის რუსული სტავგა რა. დამატებული. ჩიკი ხარ, გაიგე? ყველაფერ ჩიკი ხარ. შეგიძლიათ შემამოწმოთ. ეს ფრაზა ისეთ რო არის ключевой ფრაზა რა. იმიტომ რომ შეგიძლიათ ხო ვიძახი რაღაცებს, ხო არის? ხო შენ გჯერა, მოგწონვა და მეუბნები რომ ეგრეა. აქედანაც გვაქვს აშკარა ხარდაჭერა. მაგრამ თუ ვინმეს არ მოგწონს იმას, რასაც ვიძახი და ეჭვი გეპარებათ იმებში, რასაც ვიძახი, შეგიძლიათ შემამოწმოთ. მოუბრძანდეთ. როცა მოგინდებათ მაშინ. მოუბრძანდეთ. აგველაპარაკოთ. მოკითხვა რა იმდებს. რა იმდებს თუ ჭეშმარიტ რა. თვითონ გამოისრო. დაუტოვოთ არჩევანის თავისუფლება. ყველა რაინს, მაგრამ მაინც ამის გინდა რაინდებში მიგიღოს, მა? უცა ეხლავე. ეხლავე, დაიჩოქე. დაიჩოქე, მეთქი გეუბნები. სერგიო გიაბი. მე კახა ბაგურაძე. შენ რა ქვია? კაკია. რა გვარი ხარ? კაკიაშვილი. კაკია, კაკიაშვილო. აჰა. რა ინდი ხარ? ტელევიზიის, ინტერნეტის და ყველა იმ სატელევიზიო საინფორმაციო მხატვრულ დეგენერატების სამყაროში, რომელსაც ქვია შენ დაუკარ. მეკურთხები ხარ ზმა. თქვენო მოწყალებო? თქვენო მოწყალებო? თქვენო უმასხარებო? თქვენო უმასხარასებულობო? ხო, თქვენო უმასხარებს უბსუბუ? თქვენო უმასხარასებულობავ? სუბუს გარეშე? მოგლეთ. იხდი გარა. იმიტომ რომ ჩვენ თეატრი ვართ. და თეატრი არის ადგილი, სადაც არასდროს არ იტყუებიან და იმახსოვრეთ ეს რა. თეატრი არის ადგილი, სადაც არასდროს არ იტყუებიან. არ იტყუებიან რა. ჩვენ ვართ თეატრის ბერები რა. აი ტაშის მერე გეუბნებით რა. ჩვენ არა ვართ ტიპები, რომელიც ეძებს პოპულარობას, რომელიც ეძებს, რომ ეს თეატრი არა. ჩვენ ვართ ტიპები, რომლებიც ინარჩუნებენ ამ კულტურას. აი ამ კულტურას, ამ სახით თუ გამოგონებული ახალი ხერხებით თუ ასე შემდეგ, რამე თუ ყველაფერს გადახალისება ჭირდება. ყველაფერს გადახალისება ჭირდება. სადღაც ვიყავი, სადღაც ვიყავი რაღაც ადგილას,
ვფიქრობ ყოველ წამს, იქრა მინდოდა, ვისგან გაორბივარ. ვიყავ იქ სადღაც ვითომ სიმშვიდე და თან რაღაც. არადა ხო გადავხვდა ყველას ჩვენ ჩვენი ამბავი. როგორ გავს ერთმანეს ის რაც დაგვემართა. და რა დაგვემართა? ტვინი აგვეხლართა. აღარ დამთავრდა საკუთარი თუ სხვისი დედის გინება. ვითომ ეს ჩვენ კი არა, ვიღაცა მესე ინება. და ამ გინებამ აურია სულ ყველაფერი. თან სულ ყველას ერთად კიდია ლეღუზე ჩვენი ბაღნები ისწავლიან თუ არა აძრომას ხეზე. ისეთებს შვებით, რომ მერე ამაყათ უყვებით, როგორ ვაჯობეთ ჭკუაში. ვითომ ვაჯობეთ? თუ გზა ჯვარედინზე გზა აგვერია და დავიკარგეთ საკუთარ სახლში. იმიტომ გვეჩხუბებიან, რომ უკეთესი უნდათ რომ იყო. და ამ ბრძოლაში ცხოვრობთ ყოველ დღე. ხოცავთ ერთმანეთს, ჰაეროვან დედის გინებას, თავს ვერ ვანებებ, ვერც დაანებებს ვნებებს, რომ თავის ნებაზე გავნოს, რასაც ინებებს ვიღაცა გავნო. და დავრჩით მარტო, შინაურები სადღაც გარბიან, ძველი გმირები სადღა არიან, ახალი გმირები თავზე გვაზიან. აქაურობა გაზიცავსია. ვინ სად ფეთქდებით, ან რა სუნია, არ ბანაობენ, ხო ზაფხულია. ცხოვრება მხიანულია და არსი მისი სიყვარულია. და ჩვენ დავდივართ და ერთმანეთს დედას ვაგინებთ. ჩვენ ერთმანეთს დედას ვაგინებთ. და ცხოვრება მხიარულია და არსი მისი სიყვარულია. და ჩვენ ერთმანეთს დედას ვაგინებთ. სადღაც ვიღავე რაღაც ადგილას. ვფიქრობ ყოველ წამს, იქრა მინდოდა, ვისგან გაორბევა. და ჩვენ ერთმანეთს. Fuck myself. და ამის მერე წეღანას გითხარით რა. ყველა სათი დავოთ დავათრებს ზღმერს და ერთმანეს უტრაგებს, რომ არა, მე უფრო ცოტა მაქვს ვიდრე შენ. და სულ ერთია რა. აი ამდენი ყველა მოგუკა. და 3 მილიონი ამდენი არის, აი ამდენი, რასაც ხედავთ რა. ამის დედას. და რა გვინდა? რა გვინდა? ვიცით ვაფშე რა გვინდა? თუ ვაფშე გვინდა, სამე. აზიარავარ. თელიცხო მირჩა. აზიარავარ. აზიარავარ. საით. გასოთ როგორ ფულის ხელში უჭყია, ფული ზნერია, ფული არ ვარგა, ფული არ, ფულიანი კაცი დაუკლეა. ანათებს. ხო ჯოჯოხეს ანათებს. ფული ანათებს ჯოჯოხეს, ბაზარი არ არის. 6-4-ს ვერაფერს ვერ შევაწოლე. ჯოჯოხეს ანათებს. ამიტომ მინდა ბევრი ფული რომ ჯოჯოხეთში დავარათოთ.
ჩვენ ჯოჯოხეთშიც უფრო მაგარი პონტი ვარ. მოვიხოდები. ის ანეკდოტი გახსოვთ ისა? ჯიჯიგია ზა სპიჩის კაროპა. აჰა. მიდი და აი. მიდი ზო. თუ მაგარი ხარი ჯოჯოხეთში მაგასაც განახებ რა. საკაი. ძალიან სწორი ანეკდოტია. არა. ან თუ გონიათ რომ ჯოჯოხეთით გვაშინებენ ჩვენ ჩვენის ბიჭის კოლოფები გვარ. მეცაც მივაგდებ და მიდი და აიღე. აქ მიშვები, იქ ჩვენ გიზარდ. და სამოთხეში თუ მოხვდებით ხო, სვაბოდა რა. არავინ არავის არაფერს არ უზავს. იმედია, თვითონ თუ არ უნდა. მე ვაპირებ, რომ გადავერთო აი ამ ციფრულ თემას. ამ უაზრო პანდემიის პერიოდში გადაწყვიტეთ. ბიჭო, რაღაცები ისე არის, ბევრი რამეები დავწერეთ. დრო რომელიც არ მქონდა, რომ რაღაცები გამომესწორებინა. ა ვერ ვასწრებდი, იმიტომ რომ ჩართულები ვიყავით აი ამ ხელს ყოველ საღამოს მაყურებელი მოდის და რაღაცა და აი ვერ ასწრებ რა. ეხა ამ პანდემიამ ისეთი რაღაცა იმდენი დრო მომცა, რომ თითქმის ყველაფერი გავასორე, გავამაგრე, თავის ადგილზე დავაყენე, რაღაცებით შევიძინე. მინდა რომ გადავერთო სტუდიურ მუშაობაზე, ათო ის სატელევიზიო ფორმატზე, რომელიც საშუალებას მომცემს ალბათ ცოტა ხანში რომ გადავიღო ფილმი, ну ნოველებს უკვე ვიღებ, იცი შენ. კი კი კი. პატარა კლიპებს, ნოველებს, შეიძლება ეს ხარისხი არ არის, ეს ხარისხი, მაგრამ იდეა თუ იკითხება ამ ეტაპზე საკმარისია. რეპ, თქვენი რეპი მაინტერესებს. ეს რეპია ვაბშე, ეს რეპი. არა, ეს რეპი არ არის, ჰე, ბავშვებო. ეს რეპი კი არ არის, ეს ბაიათია. ბაიათია. სროისოდეს რა. ხო, ეს არის ნუ ბაიათი. ნიუ. ხო? ნიუ ბაიათი. ახალი ბაიათია. ძალიან კაი. და ის რაც თქვენ მოისმენთ, ეგ არის იმენა დიპ ბაიათი რა. ძალიან კარგია. ნუ, იქ არის კიდე ACID ბაიათი და რაღაცა double dubi ბაიათი და რაღაცები არის რა. და სახელებს კაცო კი სასახელებს დაარქმევენ. მაგრამ ეს არის ბაიათი. არს მეტი და არს ნაკლები რა. თანამედროვე 21 საუკუნე ახალი ბაიათი მოვიდა რა. ჩვენ ხო დააპდეითებ. ჩვენ ხო აზიის საზღვარზე ვართ. ხართ ევროპელები? ისეთი ტრაგამოხეული ევროპელები, მაგრამ ფაიზაღი აზიელები. ხო, მედალიონს ორი მხარე აქვს. ასე რომ ბაიათი არა, რეპი არ არის. რეპი. ისინი რეპავენ. ჩვენ ვბაიათობთ. მაგრამ არ გეგმაში რამე გაქვს, გეგმაში რამე ისეთი რომ აი აი გითხარი რა, რომ აი სატელევიზიო ფორმატზე გადავდივართ. იმედი კი არა. ეხო სორი არა, იმიტომ რომ ერთ ნახვაზე მნახავს. მინიმუმ 300 კაცი. მაგრამ და როცა თეატრში ვთამაშობთ, ხო, მინიმუმ 60 კაცის არ მოდის. არც პანდემიამდე არ დადიოდა ხალხი თეატრში. და არც პანდემიის მერე. პანდემიის მერე რა იქნება, აგერ ავართ და ვნახოთ რა. მოვლენ ალბათ რა, აბარა. მაგრამ ზუსტად ისე ის, ვის დადიოდა რა, ვისაც უნდოდა, ვისაც უარდა. სინამდვილეში ჩემო კარგებო, ხელოვნება სახელმწიფოს, ხელოვნება არ ჭირდება რა. ხელოვნება ჭირდება იმ ტიპებს, ვისაც უყვარს ეს. თეატრი ჭირდება თეატრისტებს რა. სინამდვილეს ვიზახე. არსებობენ კიდე გარეშე ტიპები, რომლებიც ხობის სახით დადიან და ვახ და უხ და აჰ. მაგრამ თუ არ იქნება თეატრი, ცხოვრებას არაფერი არ მოუვა. არ მოუვა რა, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი, ცხოვრებისთვის მნიშვნელოვანი არის ჟანრთელობა, ატმოსფერო,
ბუნება და ასე შემდეგ რა. ჰაერი გაკ მინიმუმ. და ჩვენ თუ არ ვისაუბრეთ, სად მოუფსად, სად არ მოუფსად. სადაც ჭამთ იქ რო არ უნდა უჯვათ. ჩვენ თუ არ ვისაუბრეთ ერთმანეთის პატრიოტების თემაზე, ჩვენ თუ არ ვისაუბრეთ როგორ ვიაროთ ადან ბე წერტილში. ჩვენ უკვე კატასტროფის სცენაში ვდგევართ, ეს თუ არ გამოვასწორებთ, შანსი არ გვაქვს. კიდე მაგარი არტისტები ვიყოთ და კიდე მაგარი ინჟინრები და კიდე მაგარი ვინც არ უნდა ვიყოთ რა. აზრი არ აქვს. მაგრამ მე მაქვს ერთი კარგი მესიჯი თქვენთვის რა. თეატრი დაიბადა მაშინ, როცა გამოქვაბულში მონადირეები დაბრუნდნენ და მოყვნენ როგორ ინადირეს. აი მაშინ დაიბადა თეატრი. და რაც არ უნდა მოუვიდეს სამყაროს, ისოდეთ რომ ჩვენს გარეშე დაგენძრათ. იმიტომ რომ საღამოს რომ მოკლავთ, რასაც მოკლავთ და მერე რომ შეჭამთ, რასაც შეჭამთ და ცოტა დრო რომ დაგჭებათ, რითი გაერთოთ. ასე რომ მაგიტო არიან მონადირეები ასეთი ისე რა ქვია ყვებია ხოლმე ა ამბეს შეიძლება სადაც აბა რა ფანტაზიისა აბა რა ხო და რაღაცე მე მგონი კარგი იყო ეს ყველაფერი ხო ძალიან მომინდია თქვენთვის რა